მოგესალმებით, მე ვარ ლევანი მასწავლებელი და ამ ვიდეოში განვიხილოთ თუ როგორ დავრეგისტრირდეთ კოდ HS-ზე. რა თქმა უნდა, შევდივართ codehs.com-ზე. შემდეგ logins ვაწვევით, login with Google-ს დავაწყაპებთ ხელს და აქ ავირჩევთ students. Ну, რა თქმა უნდა, ჯერ Gmail-ზე შესული ვართ. Ავირჩევთ students. Შემდეგ ჩამოვდივართ ქვევით და class code-ში ჩავწერთ B6182. Ეს არის ჩემი შექმნილი კლასი და დაემატებით ჩემს classroom-ში. Შემდეგ დააწყაპონებთ finish ხელს და გაივლით უკვე აქ კარელის კურსს. Აი, ეს არის პლატფორმა, ეს არის ვიდეოები, ასე ქვია კურს, ეს არის გაკვეთილები კარელზე. სანამ უშუალოდ პროგრამირების JavaScript-ის გაკვეთილებს დაიწყებთ, მანამდე შეგიძლიათ გაიაროთ კარელზე კურსი. აქ არის ვიდეოები, სასწავლო ვიდეოები, შემდეგ ქვიზები არის ვიდეოების მიხედვით, შემდეგ პროგრამა წერია, დაწერილი პროგრამა და უნდა შეხედოთ თუ რა ასრულებს და როგორ ასრულებს, შემდეგ კი სავარჯიშოები არის. ბოლოს არის დაწერილი პროგრამა, რომელშიდაც არის შეცდომები და თქვენ უნდა გამოასწოროთ, ანუ დებაგინგი უნდა გააკეთოთ. კარელის სასწავლო გაკვეთილებს მე მომდენო ვიდეოებში ჩავწერ, შეგიძლიათ უყუროთ.